რაგეგმები გაქვთ? ისვენებთ თუ საქმიანი ვიზიტია? თბილისში კერძო ვიზიტით ჩამოვედი. შეხვედრებს თუ გეგმავთ? ანგარიში უნდა ჩაგაბაროთ? მიყვარს თბილისი და აქ ხშირად ჩამოდივარ. აქ მამაჩემის ძეგლიც არის. Telegram-ში დაწერეთ, რომ თბილისის აეროპორტში კარგი რუსების ფილტრაცია ხდება. თქვენთან ჰქონდათ კითხვები. Telegram-ში დიდი აუდიტორია მყავს და იქ წერ კონკრეტული შემთხვევების შესახებ. თქვენ თუ ჰქონდათ რაიმე პრობლემა საზღვარზე? Არა, არ მქონდა. კითხვები თუ დაგისვეს? რაღაც კითხვები დამისვეს. Какие именно? Вы же знаете, что критика в Кремля... Конечно, что Тбилиси арушевс Кремлис критикосепс, журналистепс, диссидентепс, оппозиционерепс. Ვიცი რომ ვიღაცას უშვებენ, ვიღაცას არა. ვიცი რომ რამდენიმე ჩემი კოლეგა არ შემოუშვეს. Მაგალითად მიხეილ ფიშმანი. Там не пустили сюда, там в частности Михаила Фишмана. Кого-то пускают. Თქვენ სუვერენული ცალკე სახელმწიფო ხართ. ეს პრინციპში საქართველოს უფლებაა. Კონტვის არის ეს პრობლემა, მაგალითად ფიშმანი რომ არ შემოუშვეს. Послушайте, но я не знаю, по какой причине. Арвицы ратом არ შემოუშვეს. მე ხომ საბაჟო სამსახურს არ წარმოვადგენ. Не таможенная служба, я просто. Нельзя узнать, какие. Არ შეიძლება იმის გაგება, ვის ცენ აპირებ შეხვედრას. მე შემომიშვეს, ყველაფერი კარგადაა, მადლობა.